Rustavis Meris თანამშრომლებმა აქციაში გაიღეს სისხლი გადაარჩინეს, სიცოცხლე მიიღეს მონაწილეობა. Მერის თანამშრომლებმა ჰემატოლოგიური და ონკოლოგიური პაციენტებისთვის სისხლი უანგაროდ გაიღეს. Აქცია მერიისა და Med Invest Georgia საქართველოს ცენტრალური სისხლის ბანკის ერთობლივი ინიციატივის შედეგად ჩატარდა და ის მიზნად დაავადებული პაციენტებისთვის საჭირო სისხლისა და სისხლის კომპონენტების დეფიციტის შემცირებას ისახავს. Andres Rustavši stumrat are საქართველოს სისხლის ცენტრალური ბანკი თვითმართველობამ გამოთქვა სურვილი რომ შეიტანოს თავის შენადანი ან შეავსოს სისხლით სისხლის ბანკი ანუ აქტიურად მონაწილეობს მუნიციპალიტეტის თანამშრომლები და ჩვენ შენატა შეძლებთ დაგვარათ შევიტანოთ თვითმართველობა ანუ აქტიურობა არის საკმაოდ მაღალი მერიად ჩაერთო ამ სამედიცინო აქციაში მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ვეხმარებით ყველა იმ ადამიანს ვისაც აი ეს სისხლის საჭიროება დასჭირდება და ჩვენ ყოველთვის მზად ვართ. Აი ასეთი სამედიცინო იქნება თუ ნებისმიერი აქციისთვის, სადაც დახმარება დასჭირდება ნებისმიერ ქალაქის მაცხოვრებელს. Med Invest Georgia, საქართველოს ცენტრალური სისხლის ბანკის მიერ გრძელდება აქცია, გაიღეს სისხლი გადაარჩინეს სიცოცხლე დღეს. Ამ აქციაში ჩაერთვნენ რუსავის მერის თანამშრომლები. Ისინი გაიღებენ სისხლს და ეს სისხლი მიეწოდება განსაკუთრებით მძიმე პაციენტებს, მძიმე ავადმყოფებს. Ისინი არიან ჰემატოლოგიური პაციენტები, სისხლის ონკოლოგიური პაციენტები, ახალშობილები, მშობიარები, ქირურგიული პაციენტები და ასე შემდეგ. Dit mazlobas vuxtit Rustavis meris tanamshovlebs am ketili sakmistvis.